აქ უნდა წამოგვეღო შამპანური. აი ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ეს მოხდებოდა ჩემ ცხოვრებაში. ნოე რო დაიღუპა, ყოველთვის ვიძახდი, რომ აი всё მეთქი აღარაფერი აღარ მინდა, სიკვდილი მინდა, ეს მინდა მეთქი, მაგრამ ეს სახლი რო აი ნუ რო მითხრეს, რომ შენი სახლი გექნება და აი მეთქი უფალი არ მტოვებს მარტო. ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება, რომ ესე მითხრეს, რომ აი შენი პატარა სახლი გექნება და შენ გაბრიელთან ერთად იცხოვრებ და ეს იყო აი ჩემთვის ძალიან დიდი შოკი. მოგესალმებით ჩვენო მეგობრებო, ჩერნოვეცკის ფონდის წარმომადგენლები, ახლა სტუმრად მივდივართ ბაკურიძეების ოჯახში. აი რაღაც რო გონია ადამიანს, რომ სადღაც იმაზეა, კურორტზეა და ამ დროს ჩვეულებრივად რო იტყვით, რომ ეს კურორტი კი არ არის, ჩემი საცხოვრებელი სახლი, უბრალოდ უკანა ეზოა. ნამდვილად. არ ვიცი. იქით მხარეს მოჩანს დათოვლილი მთები. ესე იგი, ფაქტობრივად ოთხი სეზონია აქ. კი ბატონო. ანუ ბახმაროს მთები მოჩანს იქ. გოგეთებია უნდა ჭიქა. სამოჭრილი იმის ირგვლივ. აა, ვერ მოვიფიქრეთ რა გავაკეთოთ ბებო. ხო, ხო, ბებო, ახლა მაგის გამო თქვენ რძას ხო არ ეჩხუბებით აქედან რო წავალთ ჩვენ. როგორ ვერ მოიფიქრეო რომ ისე დაგეჭრაო მამას დათო. ჩემი ლოცვა ეყოფა ყველა ადამიანს. იმიტომ რომ გამწარებული დედა ვარ და ჩემ ლოცვას უფალი შეისმენს, რომ ყველა ადამიანი, რომ აი დალოცვილი იყოს ღვთისგან და ყველა ბედნიერი ამყოფოს. ამას შევთხოვ მე უფალს ყოველთვის.